სამთავრობო ორგანიზაციები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებენ განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოს დღეს დაგეგმილ აქციას არათეოკრატიას. ოფიციალურ წერილში ასევე აღნიშნულია, რომ სამინისტრომ აქციის მონაწილეთა შეკრების თავისუფლებისა და უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ეფექტური და ადეკვატური ზომები მიიღოს, რადგან იმავე ადგილას მოქალაქეთა სხვა ჯგუფი კონტრდემონსტრაციის გამართვას აპირებს. არასამთავრობოები სამინისტროს რჩევას 17 მაისს გამითარებული მოვლენების გათვალისწინებით აძლევენ და სასულიერო პირების წინააღმდეგ ბრალდების წარდგენას სახელმწიფოს მიერ გადადგმულ მნიშვნელოვან ნაბიჯად აფასებენ. განცხადებას ხელს აწერენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი, კონსტიტუციის 52 მუხლი და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. უბარა აქვს რა ტიპის აქცია, თავარია რომ მშვიდობიანია და მისი გამართვა კანონის ჩარჩოებში აბსოლუტურად ჩდება. ჩვენ ასევე ვიცით რა მოხდა 17 მაისს, ამიტომ ადვილი განსასაზღვრია ის, რომ შესაძლებელია დღესაც ანალოგიურ დაპირისპირებას ჰქონდეს ადგილი. ამიტომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა ეფექტურად დაგეგმოს და განახორციელოს პრევენციული ღონისძიებები, რათა ის, რაც 17 მაისს მოხდა, არც დღეს და არც აღარასოდეს საქართველოში აღარ განმეორდეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეფექტურად დაგეგმოს თავისი ქმედებები. აქ არ არის საუბარი იმაზეც კი, ვინ იქნებიან მონაწილეები ამ აქციის. აქ საუბარია ზოგადად ადამიანების უსაფრთხოებაზე, იმიტომ რომ ჩვენ 17 მაისს დავინახეთ, რომ აქ მხოლოდ აქციის მონაწილეების უსაფრთხოების საკითხი არ დგებოდა, იქ ადგილზე და გარშემო მყოფი ადამიანების უსაფრთხოებაზე იყო საუბარი.